დასავლეთ საქართველოში პირველად ბათუმში რეფერალურმა ჰოსპიტალმა დესინტომეტრიის აპარატი დამონტაჟა. აღნიშნული მაღალტექნოლოგიური სამედიცინო აპარატი სრული სიზუსტით ასახავს ძვალსახსროვანი სისტემის მდგომარეობას. დღესვე ჩაფის რეაბილიტაციის ცენტრის პაციენტებს უფასო დესინტომეტრიული კვლევა ჩაუტარდათ. ხალხი თბილისიდან მოწვეული ექიმები ძვალსახსროვანი პათოლოგიების გამოსავლენად უფასო კონსულტაციებს ჩაატარებენ. სიახლე ჩანდაცვის მინისტრის მოადგილეებმა სამედიცინო კორპორაცია ევექსის წარმომადგენლებთან ერთად ბათუმში ეს გაიგდა იმიტომ, რომ რეგიონს მიიმყოფება მაღალ რისკში, ოსტეოპოროზის და რევმატოიდული დაავადებების მაღალ რისკში. სწორედ ამიტომ სამედიცინო კორპორაცია ევექსმა გადაწყვიტა, რომ ბათუმის რეფერალურ ჰოსპიტალში დაედგა ეს მაღალტექნოლოგიური უახლესი თაობის აპარატი. აქ მოხდება ძვლის მინერალიზაციის განსაზღვრა, როგორც მთელი სხეულის, ასევე ცალკეული რეგიონის ცალკეული უბნების მიხედვით. პროგრამულად იგი საკონტროლო ზონების პროგრამაში არ შედის, მიუხედავად ამისა, აზერბაიჯანის სამინისტროს სოციალურ დაუცველობისთვის ინდივიდუალური პროგრამით აქვს შესაძლებლობა ან მაღალტექნოლოგიური პროგრამებით მისი დაფინანსება, მხოლოდ ეს იქნება სოციალურ დაუცველობისთვის.